ვინ არის მოსამართლე, რომელმაც ოცნების პოლიტიკური ოპონენტებისთვის საქმეების შეკერვას მწვანე შუქი აუნთო. იოსებ ბაბაევის საქმეზე მორიგი პოლიტიკური გადაწყვეტილების ავტორი მურუსიძე ჩინჩალაძის კლანის წევრი მოსამართლეა. დავით ახალბედაშვილმა ნაწილობრივ გააბათილა გორის რაიონული სასამართლოს ვერდიქტი, რაც სისტემას აძლევს საშუალებას, რომ რუსული კანონის მოწინააღმდეგე ბიზნესმენი ციხეში გაუშვას. გიორგი ახალკაცი გვერდდება ამ თემით ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, მოგვიყევი მოსამართლე დავით ახალბედაშვილზე და ასევე საინტერესოა, რას გეგმავს რეპრესირებული ბიზნესმენი. Татья, антисаокупацио рестобарис დაამფუძნებელი პოლიტიკური მართმსაჯულების აღსრულების მოლოდინშია, თუმცა ნიშნად იმისა, რომ ბრძოლის გაგრძელებას აპირებს არსად არ იმალება. იოსებ ბაბაევმა სულ ცოტა ხნის წინ სამხარეო პოლიციის წინ ადვოკატებთან ერთად პრესკონფერენცია გამართა იმ შენობის წინ და იმ თანამშრომლების წინ ამ პოლიციის თანამშრომლების წინ, რომლებმაც მისი თქმით იარაღი ჩაუდეს და მრავალი წლით ციხეში გამოკეტვისთვის გაიმეტეს. იოსებ ბაბაევმა და მისმა ადვოკატებმა მოითხოვეს ეფექტური გამოძიება და სამართალდამცველების იდენტიფიცირება, იმ პოლიციელების, რომლებმაც იარაღი ჩაუდეს, ის სასტიკად სცემეს და საქმე შეკერეს, თუმცა როგორც ბაბაევს, ასევე მის ადვოკატებს ამის იმედი ნაკლებად აქვს და ემზადებიან, რომ ეს საქმე წაიღონ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში და ამზადებენ სარჩელს. ამ შენობაში ზის მოძალადე მილიცია, ამ შენობაში ზის იარაღის ჩამდები მილიცია. ეს თავად სააპელაციო სასამართლომაც დაადასტურა, რომ არიან გამყალბებლები. თავანთმა მონამორჩილმა ეს გააზიარა და დაადასტურა, რომ არიან მაკაროვის ჩამდებები, მაგრამ ავტომატის ჩამდებებად გააპრავა. ასე რომ მე არსად არ ვიმალები, მე ვაპირებ ბრძოლას. ეს ცხოვრება არის შეუძლებელი უბრალოდ, როდესაც დადიხარ ყოველდილით, რომ გამოდიხარ, იცი რომ რაღაცას ელოდები. კრიმინალებისგან კი არ ელოდები, ელოდები პოლიციისგან. ანუ ესენი არიან ყველაზე მთავარი კრიმინალები, რომლებიც არიან სასწრაფო მოსაშორებლები. ჩავიბარე ჩვენ თბილისის სააპელაციო სასამართლოს განჩინება, რომელმაც გააუქმა გორის რაიონის სასამართლოს განჩინება და სამწუხაროდ უკანონოდ ამოღებული, ასე ვთქვათ, ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებები ცნო კანონიერად. ეს ამ განჩინებამ მწვანე შუქი აუნთო ფაქტობრივად იარაღის ჩადების პრაქტიკას. თავადვე მოსამართლე მიუთითა საკუთარ განჩინებაში, რომ ეს ოქმი ამ პოლიციელების მიერ არის გაყალბებული და შეცვლილი, მაინც გაიზიარა ამ პოლიციელების ჩვენებები. ჩვენ ვაპირებთ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს მიმართოს, სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით. გამომდინარე იქიდან, რომ როგორც ბატონმა ლექსონ ახსენა, ეწინააღმდეგება აღნიშნული განჩინება როგორც საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მიღებულ გადაწყვეტილებას, ასევე თვითონ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებებს. აქ ძალიან ცუდ პრეცედენტია საუბარი, აქ არის საუბარი ჩხეკი ჩატარებისთვის აუცილებელი მინიმუმ ორი მტკიცებულების, ასე ვთქვათ, უგულებელ ყოფის პრინციპთან დაკავშირებით. ერთადერთი ბიზნესმენია, ვინც გაბედა და თავის რესტორანში დაკიდა პუტინის გამოსახულების ტუალეტის ქაღალდი. აი ამას ვერ პატიობენ და ის, ვინც გაბედავს რუსეთის წინააღმდეგ რამე ცუდის თქმას, ყველას უსწორდებიან. და არ ვიცი, ეს ძალიან ცუდი პრეცედენტია, როგორც იურისტები საუბრობენ, ნებისმიერი ადამიანის მიმართ დაიხსნათ მათ გზა. ანუ შესაძლოა ხვალ ნებისმიერი თქვენთანგანი აღმოჩნდეს ჩვენ ადგილას და არ უნდა მივცეთ ამის საშუალება. წარმოიდგინეთ, ადამიანს მხოლოდ იმიტომ სჯიან, რომ არ მოწონს დამპყრობელი რუსეთი. არ შეიძლება გორში ხალხო ამის მიღება, არ შეიძლება გორში ამაზე გაჩუმება. სასამართლომ კიდევ ერთხელ გვითხრა, რომ ნებისმიერ პოლიციელს შეუძლია სამოქალაქო აქტივისტი დააკავოს, როდესაც ხელისუფლების სასარგებლოდ არ მოქმედებს და მას აკრიტიკებს, მასთან წინააღმდეგობაში არის. ფაქტობრივად გუშინდელი გადაწყვეტილებით სააპელაციო სასამართლომ დააკანონა იარაღის და ავტომატის ჩადება მოქალაქეებისთვის და გზა გაუხსნა სასამართლოს დონეზე დაუშვა იმის შესაძლებლობა მოძალადე პოლიციელებისთვის, რომ ნებისმიერ მოქალაქეს ვისი გამწარებაც, ვისი ციხეში ჩასმაც მოუნდებათ, უკერონ საქმე, ჩაუდონ იარაღი, ნარკოტიკი თუ სხვადასხვა საშუალებები და ამის მეშვეობით გაუშვას ადამიანების საპატიმროებში. ეს არ შეერჩება ხელისუფლებას და ეს ქმედებები აუცილებლად იქნება გამოძიებული და სათანადოდ დასჯილი.
იოსებ ბაბაევი ბრალის წარდგენის წინ საფრთხის წინაშე ხელმეორედ მას შემდეგ აღმოჩნდა, რაც თბილისის სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე დავით ახალბედაშვილმა ნაწილობრივ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა და გააბათილა გორის რაიონის სასამართლოს მოსამართლის ლევან დარბაიძის გადაწყვეტილება და ფაქტობრივად მწვანე შუქი აუნთოს სისტემას, რომ წაუყენოს ხელმეორედ ბრალი იოსებ ბაბაევს და ის გაუშვან ციხეში. ვინ არის მოსამართლე დავით ახალბედაშვილი? ეს არის მთავარი კითხვა, რომელიც გაუჩნდა საზოგადოებას ამ განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე. ეს მოსამართლე გახლავთ სასამართლო კლანის წევრი, ყოველ შემთხვევაში ამის შესახებ საუბრობენ პოლიტიკოსები, სამოქალაქო აქტივისტები. ეს მოსამართლე საზოგადოებამ გაიცნო მაშინ, როდესაც მან განიხილა ვანო მერაბიშვილის საქმე და დავით ახალბედაშვილი ასევე საკმაოდ ხშირად ჩდება სასამართლო კლანის ოდიოზურ ფიგურებთან ერთად, დასანქცირებულ ფიგურებთან ერთად, მაშინ როდესაც ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა გასულ წელს დაასანქცირა სასამართლო კლანის ლიდერები. აი ამის შემდეგ გორში გამართა საყოველთაო შეკრება კეიფი, რომელსაც ასევე ესწრებოდა დავით ახალბედაშვილი და შესაბამისად სამოქალაქო აქტივისტებს არ უყვირთ, რომ ის იღებს ისეთ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს, რომელიც სურს ქართული ოცნების ხელისუფლებას.